Bilamshi dobisa, Tornike Shengelias, Virtus Bologna, Cels Evrotasi moiguda, akhla Italiis chempionobistvis ibzvis. Finaluri seriis matchebisas Sakartvelos nakrebis kapitans David Frangishvili etsvia da syujeti mogumzada, unakhot qualam ertats. Pirlikshi madloba, Frango, chemtsas oltsas yamuna shen ertat. Respondentis amploși copna, espanicii scrați lui Horobdi, ac sula la sot hituia la cim copebi. Magram, zalien didi, asut cu da debit și tabit de la mohtine italian cem twis. Ahoi, copebi, n-am duit italii urezoși, ac scoropne, cu ce spui a strada majore. Da, asut cu strada majore. Strada majore cu ce? Grazie. Trebuie. Ძალიან მომწონს თვითონ ლოკაცია ბოლონიის. Ერთ-ერთი ყველაზე ძველი ქალაქია იტალიაში, ბოლონია და გამორჩევა ძალიან ასევე მისი თავისი ტრადიციული საკვები. Ტორტელინი არის აქაური, ყველაზე ერთ-ერთი ცნობილი პასტის სახეობა. Ეხლა ვიმყოფებით პლასა მაჟორეზე. Ეს არის ცენტრი, ასე ვთქვათ, ქალაქის. Აქ არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი ეკლესია. Da, როგორც წინაზე ვახსენე, არის ბევრი კაფეები, ტერასები, რესტორნები, სადაც შეგიძლია მოხვიდე ისადილო. Მე მიყვარს იტალიურ სამზარეულო, აქამდე იტალიურ სამზარეულო მიყვარდა. Თუმცა ეს ყოველდღიურ რეჟიმში იტალიურ სამზარეულოს, ასე ვთქვათ, საჭმელი არის ამძიმე. Da, ce-mi a zrit, zanim s-a rugat cu tine, Bariko, CSK a zanim s-a rugat cu tine, zanim s-a rugat cu tine, Bariko, rom Bolonia zice o cerere arceoane. Bolonia este tipul lui clubului, romel mas tare, dragul ca și da, romel sau ca și da, da. Amitom, ichten gaum dinare, ro. Momentul na proiecte, la proiecte ce condat, ro didi ambiție cu natura Euroliga, e tamașa de moi gote Eurotasi, ahten ga un dinare, ga altuite, am bun ce orte vodi. Teli ce mi accent, ga ke tebuli aris, ahla, italista spinalebze. Am finale bișemdec, dau să te bișem uđahten, ta ce mi agintet, ta ta ta, Gan Mihilov, tu romelic, nema sau câte so variante, tu s-a dat gauzel, ce-mi s-a calculat o carieră. Zalien de idei interese, bai, cu un client espanet idan, Italia idan asta, spa europis, cu ecu nebui idan asta. Შენი სპონსორია Segafredo, ყავის ფირმა არის ეს ცნობილი. ყავა როგორი? Ძანგემლი. Ეს არის მაკრონის ფირმის და მაკრონის ხოთშორის დომინირებს იტალიურ ბაზარზე, როგორც ფეხბურთში, ასევე კალბურში და სხვადასხვა სპორტში. გამოირჩევა ძალიან ისეთ ლამაზ დიზაინით და კარგი ხარისხით. Tu გომითხარი, 23 ნომერი იყავი სულ. CSKA-ში დაგიქმო შენმა თანაგუნდელმა, ფენიო ჰაკეთმა. აქ რა მოხდა? ვეღარ ხოვე, მოგიწვით. არა, აქ დანიელ პირველმა მოაწერა ხელი. CSKA-დან წამოვიდა, უკვე გააწყო ტელეფონი და რომ აქ უნდა ჩამოსულიყო. Da, ისე მოხდა, რომ უკვე დარეგისტრირებული იყო 23 ნომრად და რადგანაც სეზონის ბოლოში მოგვიწია ორივეს გადმოსვლა, წესებზე მიხედვით არ შეიძლებოდა არც შეცვლა, არც გადარეგისტრირება. Რატო 23? ჯორდანი თუ ლებრონი? Tornike Shengelia. Sadat Svojbiștiu, Cesla, Agzaluvia, Rustavi, Oris Camera, Sulcartulia, Virtus, Bolonia, Olimpia, Milano, Segafredo Arena, Italiis Championatis, finali, Otsmogebam de Zeldeba.
დაძაბული და საინტერესო გამოდგა ფინალური სერია და ყველაფერი მომდენო მატჩებში გადაწყდება. პროგნოზის გაკეთება გამიჭირდება. ჩემპიონობის შანსებს 50-50-ზე ვაფასებ. ბოლო თამაშები მიმოსვლით იქნება და ალბათ უძლიერესის ვინაობაც იქ გაირკვევა. დღეს ძალიან დაძაბული თამაში გველის. შანსები არის 50-50-ზე. მოგეხსენებათ, რომ ფინალში ვართ უკვე და ყველა თამაში უნდა ვითამაშოთ მოსაგებად. Sergio Scariolo, Miloš Teodosici, Marco Bellinelli, Daniel Hakeri და რა თქმა უნდა Tornike Schengelia. Ამ შემადგენლობამ წელს ევროთასი მოიგო და გაისად ევროლიგაზე ასპარეზობის უფლებაც მოიპოვა. გუნდი ახლა იტალიის ჩემპიონატის მოსაგებად ემზადება და მომდენო მაჩს დღეს გამართავს.